ვულკანონ დაკავშირებით ბრიფინგს მართავს სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე გიორგი ვაშატის განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. სოფლიო ლიდერების და ჩვენი მეგობრების მოსაზრება. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა წინ 26 ოქტომბრის სახით. რასაც მინდა მეორე აუცილებლად ხაზი გაუსვა, არის რომ მშვიდობიანმა, მრავალათასიანმა, განძობადმა პროცესმა ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. დღეს საქართველო არის ყურადღების ეპიცენტრში ჩვენი დასავლური პარტნიორების მხრიდან და მეწმეთ ქართველ ხალხს ჩვენი პარტნიორები არ მიატოვებენ და ისინი დგანან ქართველი ხალხის გვერდით და ამას აბსოლუტურად ღიად და მკაფიოდ გამოხატავენ. მესამე 26 ოქტომბრამდე კონკრეტული ნაბიჯები აუცილებლად იქნება გადადგმული. კიდე უფრო მკაცრი და მკაფიო ჩვენი დასავლური პარტნიორების მხრიდან, მაგრამ მთავარი ეხლა რაც უნდა ქართულ უცნებას დათესოს რაღაცა ნიჰილიზმი, უიმედობა, შეხვდნენ ადამიანები, რომლებიც მეუბნეოდნენ, რომ ქვეყნიდან წასვლას ხომ არ აქვს აზრი, არა მეგობრებო, ეხლა პირიქით დიდი გაერთიანების და ერთად გომის დრო არის, რომ ეს დიდი ბრაზი, ეს დიდი დუღილი, რაც ჩვენ გვაქვს, გარდავსახოთ დიდ გამარჯვებაში 26 ოქტომბერს. 26 ოქტომბერი ეს არის ნამდვილად ისტორიული რეფერენდუმი. არ განსაზღვრავს მხოლოდ შემდგომი 4 წლის მდგომარეობას საქართველოში, არამედ განსაზღვრავს შემდგომი ათწლეულების მანძილზე საბრძნები ჩვენ. დიახ, რეფერენდუმია. თუ ქართული ოცნება ინარჩუნებს ხელისუფლებას, მაშინ ივანიშვილისეული ჩაუბირდება ამ ქვეყანაში, თუ ჩვენ ვცვლით ხელისუფლებას, ვიწყებთ სწრაფ ინტეგრაციას ევროკავშირთან, მივიღებთ უვიზო მიმოსვლას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, 15 დეკემბრისთვის გავხდით მოლაპარაკებებს ევროკავშირში გაწევრიანებაზე, ძალიან დიდ ინვესტიციებს შემოვიტან, 14 მილიარდია დაახლოებით ახლა, რომელიც ჩვენ დავთვალეთ, რომელიც საქართველოს შეუძლია მიიღოს შემდგომი 3-4 წლის მანძილზე, რაც ნიშნავს სამჯერ გასწრივ ჩვენ ეკონომიკას, ნიშნავს დაბრუნებულ ემიგრანტებს და მთავარი ნიშნავს ისტორიული სამართლიანობის აღდგენას. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მე ვიდავ თქვა ჩვენი პარტიის და ოპოზიციის სახელით, რომ უახლოეს მომავალ დღეებში ჩვენ კონკრეტულ ჩვენეულ სამოქმედო გეგმას გაგაცნობთ. პირდაპირ ვიტყვი, რომ ძალა ერთობაშია, ყველანი ერთად უნდა დავდგეთ და მეწმუნეთ, რომ ის დიდი დუღილი, ის დიდი ენერგია, რომელიც ახლა ეროვნული ენერგია არის მობილიზებული, უნდა გარდავსახოთ დიდ გამარჯვებაში 26 ოქტომბერს, რეფერენდუმში, სადაც ჩვენი თითოეული ჩვენგანის ამოცანა დავიცვათმები, მანამდე ჩვენი ამოცანა მოვიაროთ მთელი საქართველო, შეხვდეთ ყველა ადამიანს, თუ ვინმე კიდე დასაწყებელი გახდა, დავარწმუნოთ განსაკუთრებით რეგიონებში, თბილისიდან ახლა ზაფხულის მანძილზე რეგიონებში ძალიან მნიშვნელოვანი სიარული და გავერთიანდეთ ყველანი საქართველოს გადასარჩენად.